მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ვაშლზე. ბევრმა მთხოვა სხვათასწორის რომ ვაშლზე გამეკეთებინა ვიდეო და ვისაუბროთ რამდენად რეალურად სასარგებლოა. ძალიან პოპულარულია ვაშლი, იმიტომ რომ ხელმისაწვდომია თითქმის წელიწადის ნებისმიერ დროს, ძვირიც არის სხვა ხილთან შედარებით და თითქმის ყველგან არის ხელმისაწვდომი, ასე რომ ვაშლი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ხილია. Და ახლა სამედიცინო კუთხით რისი თქმა შეიძლება. ვაშლი შეიცავს დაახლოებით 4-5 გრამ საკვებ ბოჭკოს. ეს არის დაახლოებით 20%, რაც დღის განმავლობაში გვჭირდება საკვები ბოჭკო, ან საკმაოდ მდიდარია საკვები ბოჭკოებით, განსაკუთრებით ვაშლის კანი. ამიტომ ის იდეა, რომ ვაშლს ვთქვნიან ხოლმე, არ არის სწორი, იმიტომ რომ საკვები ბოჭკო ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ვაშლში არის კანში. საკვები ბოჭკოდან დაახლოებით ამ 5 გრამიდან 1.5 გრამი არის ხსნადი საკვები ბოჭკო, რაც ნიშნავს, რომ წყალთან ურთიერთქმედებს, წყალთან ერთად წარმოქმნის ჟელეს მსგავს სტრუქტურას კუჭში და ეს უშლის ხელს გლუკოზის შეწოვას, უშლის ხელს ქოლესტერინის შეწოვას, ამიტომ საოცრად სასარგებლოა, ანუ ნაკლებ ქოლესტერინს შეიწოვს ორგანიზმი და ნაკლებ გლუკოზას, ამიტომ მნიშვნელოვანია პექტინი, ქვია ამ ნივთიერებას, რომელიც ხელს უშლის გლუკოზის და ქოლესტერინის შეწოვას. ამიტომ კვებამდე სამ შეჯამ საჭმელს 1 ცალი ვაშლი ან 2 ცალი ვაშლი კალორიების რაოდენობას შეამცირებს სხვა კალორიებისას, რასაც მიიღებთ. ამიტომ ან ჭამის წინ ვაშლის ჭამა კარგი იდეაა, მოკლედ. იმით უმეტეს თუ წონა თქვენთვის მნიშვნელოვანია. და რაც უფრო ნაკლებ მწიფია ვაშლი, მით მეტ საკვებ ბოჭკო შეიცავს. ეს შეიძლება გახსოვდეთ და კარგი იქნება თუ გაითვალისწინებთ, ან ნაკლებ წიფე ვაშლი მეტ საკვებ ბოჭკოს შეიცავს. ასევე ვაშლი შეიცავს ვიტამინებს, ოღონდ არ არის სასწაული ვიტამინების კუთხით, ან საკვებ ბოჭკო მისი ყველაზე მთავარი კომპონენტია, მოკლედ. რაც ვქვი საკვებ ბოჭკოზე, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ვიტამინებს შეიცავს, მაგრამ არა ბევრს, მაგალითად C ვიტამინს შეიცავს. ნუ ყველაზე მეტ შეიცავს C ვიტამინს რა, მაგრამ ის ბევრი C ვიტამინის კი, რასაც შეიცავს, არის დღიური ნორმის 10% დაახლოებით. მაშინ როცა ვთქვა ერთ პორტოხალს უშეჭრაჭამ, დღიური ნორმის 100% მიიღებ ვიტამინი C-ში. ამდენად დიდი სხვაობა. იგივე ითქმის მაგალითად ვიტამინ A-ზე, დღიური ნორმის 5% შეიცავს დაახლოებით და უფრო ნაკლებს. ვაშლი მაშინ როცა ერთ სტაფილოს თუ შეჭამ, დღიური ნორმის 100% ვიტამინ A-ს მიიღებ. იგივე ითქმის ვიტამინ E-ზე, ვიტამინ E-საც შეიცავს 5%-ზე ნაკლებს და მაგრამ ნუში მაგალითად ცოტა ნახევარი მუჭა ნუშიც რო ჭამ 100%-ს მიიღებ დღიური ნორმის ვიტამინი S-ი. და აქვე ვიტყვი ბარემ რკინაზეც, ეს რკინაზე რო არის ხოლმე, რომ აი ვაშლი ყვითლდება, იმიტომ რომ რკინა ამერეს შემოტანი ვაშლები არ ყვითლდება თუ არ შავდება, იმიტომ რომ ნაკლებ რკინა შეიცავს. ეგენი ძალიან უნიშნელო საკითხია, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ცოტა შედის ვაშლში, შედის 1-2% დღიური ნორმა რკინის. ამ რკინიდან კიდე არაჰემი ფორმით შედის, რომელიც ძალიან ცოტა შეიწოვება ისედაც, ანუ ამ 1-2%-დან კიდე დაახლოებით 10% შეიწოვება მარტო. ანუ საოცრად არა ეფექტურია ვაშლიდან მიღებული რკინა ორგანიზმისთვის. ასე რომ რკინაზე, ვაშლის რკინაზე აპელირება და ან დანანება, რომ აი ვაშლი, ახლანდელი ვაშლები ცოტა რკინა შეიცავს, ნამდვილად არის საღაცას მოკლებული, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ ორგანიზმში, ისედაც არ სჭირდება ბევრი რკინა ნამდვილად, მაგრამ რომც სჭირდებოდეს ვაშლიდან, ისედაც ვერ იღებს ადამიანი რკინას, ამიტომ ან ვაშლის იმედზე არ უნდა იყოს, მოკლედ. ასევე რასაც აკეთებს, ანტიოქსიდანტებს შეიცავს. ანტიოქსიდანტი არის ვიტამინი C და ფლავონოიდები. ფლავონოიდებს შეიცავს და აქ მარტივი პრინციპი შეგვიძლია დაიმახსოვროთ, რაც უფრო წითელია ვაშლი, მით მეტ ანტიოქსიდანტებს შეიცავს და ეს ვარდისფერი ვაშლიც. ასევე ვაშლი შეიცავს 100 კალორიას, ამიტომ ვისაც წონაში კლება, უნდა მოკლედ ძალიან წონაში კლება, ფრენდლი ხილია, გლიკემიური ინდექსი 40 აქვს. ეს ნიშნავს, რომ გლუკოზის სპაიკებს არ იწვევს, რაც კარგია ასევე, იმიტომ რომ არ იწვევს
გლუკოზის ქრეივინგს და ტკბილის ქრეივინგს არ იწვევს და ადამიანი გაგიჟებით არ ეძებს ტკბილს და არ ჭამს. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თვისებებია ვაშლის, ან წონაში კლებას აადვილებს, ასევე კუჭნაწლავის სისტემისთვის კარგია, იმიტომ რომ მეგობარი ბაქტერიების გამრავლებას უწყობს ხელს, ასევე დიაბეტის რისკს ამცირებს და ზოგიერთი სიმსივნის რისკსაც ამცირებს, იმიტომ რომ შეიცავს ანტიოქსიდანტებს. თუმცა ანტიოქსიდანტებზეც არ შეიცავს საოცარი ოდენობით, მაგალითად კენკროვნები შეიცავენ ბევრად მეტ ანტიოქსიდანტებს ვიდრე ვაშლი. ანუ ვაშლი რო შევაჯამოთ, არ არის საოცარი ხილი, თუ ცალკე მდგომ ხილად განვიხილავთ. თუ განვიხილავთ სრულ კონტექსტში, იმის გათვალისწინებით, რომ ვაშლი იაფია, იმის გათვალისწინებით, რომ თითქმის ყველგან იყიდება, იმის გათვალისწინებით, რომ ნებისმიერი სეზონის, ნებისმიერი ამინდის დროს ვაშლის ყიდვა შეგიძლია საკმაოდ იაფად, მაშინ იდეალური ხილი გამოდის. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ცალკე მდგომად ვაშლი ავიღოთ, სხვა ხილს შევადაროთ, ძალიან ბევრი ხილი, ძალიან ბევრად ჯობია ვაშლს თავისი შემადგენლობით. თუმცა ჯამში მაინც ძალიან მაღალ ქულას დაუწერდი ვაშლს სრული კონტექსტის გათვალისწინებით. და მარტივად რაც შეგიძლია დაიმახსოვროთ, მოკლედ, რაც უფრო მწვანეა ვაშლი, მით მეტ ვიტამინ C შეიცავს, რაც უფრო წითელია, მეტ ანტიოქსიდანტებს შეიცავს, რაც უფრო ნაკლებ მწიფია, მით მეტ საკვებ ბოჭკოებს შეიცავს. ან მე მაგალითად ნაკლებ მწიფე ვაშლს ავირჩევდი ყოველთვის, ეგ ყველაზე პრიორიტეტულია. არა აქვს მნიშვნელობა წითელი იქნება თუ მწვანე, თუ ვარდისფერი. ვარდისფერი ვაშლიც შეიცავს pink lady, ესე ქვია, ანუ ვარდისფერი ქალბატონი ვაშლი რო არის, ძანგემრიელია, სხვა შორის შეიცავს ბევრ ანტიოქსიდანტებს. და რომელია იდეალური, რა არის იდეალური რაოდენობა ვაშლის მიღების? დაახლოებით 1-2 ცალი ვაშლი დღის განმავლობაში. ეს მიიჩნევა ოპტიმალურ რაოდენობად. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოგწონთ, არხი გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.